პატარა და თან როგორი მიმზიდველი ხარ. გეხვეწებით რა აბა. დიდი ხნის შემდეგ ძლივს შეურიგდი ცოლს და არ გინდათ მასეც საუბარი. რა ცუდია. არა და მართლა ძალიან მიმზიდველი ხარ. აი შენი ჭირი მე რა მიმზიდველი რას გავარ შემომხედე ზებრაზე რო გადავდივარ გზას არ მithმობენ. მე ხო ბედი არ მაქვს რა. ვიღაცა მომეწონება, ბოლოს აღმოჩნდება გოიმი. მეორედ კიდე მომეწონა, გოიმი აღმოჩნდა. ეხლა კიდე ხო და დამიჯერე ჩემო კარგო, არავიზე ნაკლები გოიმი არა ვარ მეც და არ გინდა მასეთი საუბარი ხო გითხარი. უფ. აუ, ბაპრენ მაგ სიმღერაზე. აუ გიждები. ხო? ხო. მე ვერ ვიტან. ვერ იტან? მაშინ შენ თუ ვერ იტან, მეც ვერ ვიტან. რა გინდათ გამაგებინეთ ერთი წამი. წეღან ხო გითხარით რომ ამდენი ხნის შემდეგ ძლივს შეულიგდი ცოლს. აღარ მინდა ეს არეული ცხოვრება, მინდა რომ მშვიდად და ბედნიერად ვიცხოვრო. კაი ხო, კაი. შენმა სიდედმა გამომიშვა, გამოსცადეო. ვიცი. და ისეც ვიცი რომ 50 ლარი მოგცა. 100. 100? აჰა. შენ გაუძვირებია ბიჭუჩი.